ეს არის ძალიან რაღაც ასწაული ჩემთვის, რომ ეძებო სხეულის შესაძლებლობები. მე ცეკვა თანამედროვე კონტემპორარი ცეკვას. ანამ საქართველოსთან წავედი, მანამდე არ ვიცოდი, რომ ცეკვა ნამდვილად მიყვარდა, იმიტომ რომ ეს იყო სკოლა, სადაც გეუბნებოდნენ, რომ უნდა აკეთო ეს და ყოველდღე ვასრულებდი, რასაც მეუბნებოდნენ და ინდივიდუალიზმის გამოხატვის საშუალება არ მქონდა. ეს იყო რაღაც ბრძოლა, რომ უნდა წავიდე და ეს უნდა ვისწავლო და როცა ვისწავლე, რაღაცნაირად უნდა ჩამოვიდე და აქ უნდა დავიწყო. არის სრულიად დაშლა ბალეტის იმ წესების, იმ ისტორიების, რასაც თხსავდნენ ძველ პერიოდში. შეგიძლია რომ აღმოაჩინო შენი სხეული, შენი გაცდები და ამ ფორმულირება გაუკეთო ამ ყველაფერს და ანუ გააკეთო ახალი რაღაც შენივე ტექსტი და შენვე ამითი ისაუბრო. რაღაცა გამოძრავებს და ეს რაც გამოძრავებს, აი მაგაზე უნდა ვიფიქროთ, რატომ უნდა ვიმოძრაო, ან რისთვის მინდა რომ ვიმოძრაო და აი მაგ კითხვებს რო გუსვავ ხოლმე, მე უფრო მოდის ბუნებრივად დაუგეგმავოთ. როგორც კი სახსტოვებ, ვაკურდები ხოლმე გარემოს და იმძეს, რასაც გავდივარ და ქალაქი როგორ მოძრაობს და თვითონ ეს დინამიკა როგორ იცვლება ყოველი გადაადგილების, თითქოს ვიდეო თვალი მაქვს ხოლმე ტვინში, რომ მე ამ კადრებს ვიღებ და მე გადმომაქვს. რო იცეკო და რაღაცა სად არის ისეთი ჯგუფი, სადაც მოვალთ ვიცეკოთ დამხარჯებით, მე წავალთ და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ საკლუბო სივრცეები, სადაც მიდიხარ და იმ სცენაზე ცეკვავ. და აქ, იმიტომ რომ არც სივრცეები არ გვაქვს და სივრცეების ნაკლებობა გვაქვს, ამიტომ ლიმიტირებული გვაქვს ყველაფერი. გავაკეთე პირველი ინკლუზიური სპექტაკლი დემოკრატიაზე. არის რაღაც წესები და ამ წესებში თავისუფლად როგორ მოძრაობ. ჩვენ ვასწავლეთ ეს ფრაზები ჩვენ ჯგუფს და რაღაც ყველა თავისებურად აკეთებდა. მათი სხეულები და მათი გონება იმდენად სხვანაირად ფუნქციონირებს, რომ ძალიან მაინტერესებდა მათი პერსპექტივით რა იქნებოდა ცეკვა. სხეულები რო გრძნობდი, იყო ძალიან დაჭიმული და ეშინოდა თუნდაც ვარდნების გაკეთება, შეხების და ანუ ეს ყველაფერი ეტაპობრივად დაიწყო. ეს დადგმაც არის სრულიად კომუნიკაციაზე, კავშირზე. რა თქმა უნდა, იყო ეს ქორეოგრაფია დადგმული, მაგრამ როდის რა ხდებოდა და ვინ რომელსაც ეცეკვებოდა, ეს არ იყო დადგმული და ყოველ ჯერზე სულ სხვადასხვა სპექტაკლს უყურებ. ესე გრძნობ.